მინდა გაგიზიაროთ თუ რა საამაყო, სასიამოვნო და სასიხარულო არის ქართული ფილმის წარმატება ისეთ დიდ კინოფესტივალზე, როგორიც არის კანის კინოფესტივალი. მოგეხსენებათ, წელიწადის ამ დროს კანი ხდება მსოფლიო კინოსამყაროს ეპიცენტრი და აი ამ ეპიცენტრში ქართულ ფილმს აქვს უდიდესი აპლოდისმენტები. Ასეთი შეფასება რა თქვენ გესმით ახლა, რასაც თქვენ ხედავთ, ეს ყველაფერი გამოიწვია ქართულმა პრემიერამ და ყველაფერი ამის შესახებ დღევანდელ ჩართვაში მოგიყვებით. Șașui, șașui, maqualim. Ეს სათაური ჯერ კიდევ ქართული რომანიდან, თამთამელაშვილის ავტორობით შექმნილი რომანიდან არის ქართველი მკითხველისთვის ცნობილი. Შემდეგ უკვე გახმაურდა ინფორმაცია რამდენიმე ხნის წინ იმის შესახებ, რომ სწორედ ამ წიგნზე ეკრანიზაციას აპირებდა ქართველი რეჟისორი ელენე ნავერიანი და აი სწორედ ამ ეკრანიზაციის პრემიერა გაიმართა კანში. Ამ ფესტივალს რამდენიმე სხვადასხვა სექცია აქვს და ერთ-ერთი მათგანი არის კენზენი, აი ესეთი სახელწოდებით, ანუ რეჟისორთა კვირეული, სადაც სპეციალური ჩვენებები იმართება. Და ისიც ძალიან საამაყო და სასიხარულოა დღეს ნებისმიერ დღეს თუ კანის კინოფესტივალის პროგრამას ჩახედავთ, ნახავთ, რომ არც ერთ ჩვენებაზე, არც ერთ სეანსზე ბილეთი აღარ იშოვება, ისეთი დიდი ინტერესი გამოიწვია ქართულმა ფილმმა. Emoțiuri, eu arăt cum am dat, da, mișnelovani, ro, coelam, mișnelovani, da, mi-e, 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 Da, are răgaz detalii, da, are răgaz atunci când trobat, da, atunci când ai răzit, răzit cu ei, da, atunci când cartul iar își izleba, îndenat personalul iar, îndenat poela ganit, stista poela cât nu cum agasta poela să acționat, dischore bășcamul, dischodas cu care moșira, ubește bă răgaz, poela poela iziar, am ამ რაღაც მდგომარეობას. ფილმი შეიქმნა ქართულ შვეიცარიული თანამშრომლობით და კინოწარმოებით. ალვა ფილმი და თეიქს ფილმი არიან მისი შემოქმედები. ელენე ნავერიანი, როგორც გითხარით, არის ფილმის მთავარი რეჟისორი და სცენარზე მან იმუშავა სცენარისტ ნიკოლოზ მდივანთან ერთად. აი ასე მოხდა მხატვრული რომანის გადაკეთება უკვე სცენარად და შემდეგ უკვე იყო მთავარი შეკითხვა თუ ვინ შეასრულებდა ფილმში მთავარ როლს. მინდა გითხრათ, რომ ეს წიგნი, ვისაც აქვს წაკითხული, გვიყვება ერთი ქალბატონის ისტორიას. Ეს ქალბატონი ცხოვრობს საქართველოში, ერთ-ერთ პროვინციულ სოფელში და ამ სოფელში ხდება ვითარება და ეს ქალბატონი არის უკვე 48 წლის და მას აქვს თავისი განსაკუთრებული ადგილი სოციუმში და მისი ფიქრები, რაც წიგნში არის წარმოჩენილი, განსაკუთრად გვაფიქრებს ყველა იმ საკითხზე და რაც მთავარია პრობლემებზე, რაც შეიძლება მარტოხელ ადამიანს ჰქონდეს. იქნება ეს რთული წარსული, რთული ბავშვობა, ნაწილობრივ მოძალადე მშობელი, ასევე მოძალადე ძმა. Შემდეგ გარემო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც სამწუხაროდ ძალიან ცნობილი არის ჩვენი სოციუმისთვის და საზოგადოებისთვის, რაც მარტოხელა ქალ შეიძლება ჰქონდეს ირგვლივ, მეზობლები, მათი ჭორაობა, როგორც ვთქვა, აი ეს ყველაფერი ერთიანად მთლიანად არის გადატანილი წიგნში და ახლა უკვე კინოეკრანზე და რაც მთავარია, სიყვარული, სიყვარულის ფრაგმენტი, რომელსაც იღებს თუ არ იღებს პერსონაჟი, პერსონაჟის სახელად ეთერო. ყველაფერი არის ეთეროს სუბიექტური კამერით და ხმით დანახული. Ხო, მთავარი პრობლემა იყო ეგ, რომ ფილმში თუ დიალოგი არ იქნებოდა, მაშინ ცუდად გვექნებოდა საქმე. ამიტომ რაღაცნაირად უნდა მოგვეფიქრებინა ეგ დიალოგები. მთავარი იყო დაგვენახებინა, რომ არ ვიცი, აი ეს ამ ქალის ცხოვრება როგორ იყო უბრალოდ სხვა ადამიანების ინტერესებისთვის გაფლანგული. საერთოდ არანაირი უფლება არ გააჩნდა. Ქონო და უფლება. Თვითონ პირველად ნახე დასრულებული ფილმი, რა თქმა უნდა. ამიტომ სხვა მაყურებლების სამწუხაროდ ვერ შევხედე, ერთი ორჯერ გამექცა ელენესკენ თვალი, რომ უბრალოდ არ ვიცი, გამეზიარებინა ის სიხარული, რაც იმწამს ვიგრძენი ეგანიდან. Მინდა გითხრათ, რომ ეთერო, ანუ მსახიობი ეკა ჩავლეიშვილი ძალიან საინტერესო სახეს ქმნის ამ პერსონაჟისას, ეთეროს პარტნიორი და ცნობილი ქართველი მსახიობი თემიკო ჭეჭინაძე კი არის ის ერთადერთი მამაკაცი, რომელიც ეთეროს გულში სიყვარულის ნაპერწკალს აანთებს. ახლა კი იმ ნაპერწკალზე გავაკეთოთ აქცენტი, თუ რა ეიფორია და რა შეგრძნებები აანთო კანის კინოფესტივალმა ჩვენი მსახიობების გულებში, ვინაიდან მათთვის ასეთი წარმატება რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა ჩვენ შეგვიძლია ეკა ჩავლეიშვილს და თემიკო ჭეჭინაძეს მოუსმინოთ. Холод ეკრანს ვაკვირდებოდი, მეც მაინტერესებდა ეთეროს ამბავი, მაინტერესებდა რო უყურებდი, არ მეგონა თუ ის მე ვიყავი. Ძალიან გულშემატკივრობდი, გვერდიდან უყურებდი და
აღასერებ მიყვარს ეს ქალი ძალიან. ბოლო სცენაზე იმდენი ვიბრავლე. Პირველად ნახე და მომეწონა რა ძალიან. ყოველთვის ნერვიულობ, რომ რაღაცა უნდა წარსდგე და ეხა სპექტაკლი რო არის, რაღაცა შეგიძლია რაღაცა შეცვალო და კინო უკვე ვერაფერს ვერ შეცვლი. რაც იყო ეხა და ფიქრდები რომ რასაც მე შეცდომა ხوار დაუში, ამდენი ხალხი მოვა ეხა იქნება ესეთი რაღაცნაირი აღლებული მდგომარეობა სიტუაცია, ბევრი სხვადასხვა რანგის მაყურებელი კრიტიკოსები ასე შემდეგ და ეს ამ გიმატებს შინაგან იმას, რა ქვია, მხელვარებას და პირველად შეიძლება არა, შეიძლება სხვა დროსაც ხოლმე, მაგრამ დღეს იყო გამძაფრებული ეს ისა და როგორც მაყურებელი რო ზიხარ კიდე პარტიაში, როგორც არიცი რა არის იქ რეზულტატს რო შენ ვერ აკონტროლებს და არ გაგნანახი და კარგია, ცუდია, შენ თვითონ არ ახარ შემფასებელი, ვიჯექი როგორც მაყურებელი, განვიცდიდი რაღაც როგორც მაყურებელი და რაღაც მომენტები ამოვარდნილი მაქვს ახლა, რაღაცები არ მახსოვს ფილმში. ის ძირითადი მომენტები, რაც შინაარსიდან გაგიზიარეთ, ალბათ ძალიან ახლობელი არის ქართველი მაყურებლისთვის და ასევე წიგნის შემთხვევაში ქართველი მკითხველისთვის. მაგრამ, როდესაც ფილმი გადის საერთაშორისო ასპარეზზე, ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის იმაზე დაკვირვება, თუ როგორ იგებს ამ ყველაფერს უცხოელი მაყურებელი. საერთაშორისო მინდა გითხრათ, რომ დარბაზში ჯდომის დროს, ჩვენების დროს, მე არამხოლოდ ფილმს უყურებდი, არამედ აუდიტორიასაც ძალიან ვაკვირდებოდი, მართლა ძალიან მაინტერესებდა, რამდენად ხვდებოდნენ ისინი ზუსტად იმ ქართულ რეალობას, იმ დეტალებსაც ჩადებ ული არის თელამ ამბავში და რაც ჩვენთვის ძალიან ახლობელია და გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ მაყურებელს არ გამორჩენია არცენტი ნიუანსი. იქნებოდა ეს შეუმჩნეველი უსიტყვო დეტალი თუ სიტყვიერი ხუმრობა თუ მინიშნება რაიმე ძალიან ისეთ ტრადიციულ და თვისობრივად ქართულ ჩვევაზე, რაც ჩვენ გვახასიათებს და გვაქვს და ჩვენი ცხოვრების თანამდევია, აი ყველაფერი იყო ძალიან მისაღები, ძალიან ორგანული და ძალიან ზუსტი. აქაური მაყურებლისთვის ეს შემდეგ რა თქმა უნდა აპლოდისმენტებში დაიხსახა, მაგრამ მთელი 2 საათის განმავლობაში ფილმის მიმდინარეობის დროს მაყურებელს ჰქონდა ძალიან ზუსტი რეაქციები და ეს ჩემთვისაც და თავად შემოქმედებითი გუნდისთვისაც ძალიან გასახარი იყო. ასევე უკვე პრემიერის შემდეგ გამოჩნდა გამოხმაურებები, ძალიან კარგი რეცენზიები დაიწერა ამ ფილმზე და ეს კიდევ უფრო მაღლა სწევს ამ ფილმის რეიტინგს. საქართველოს ნაწილში კიდევ შეგვიძლია რამდენიმე სიახლე უთხრათ ჩვენს მაყურებელს. ძალიან საინტერესო არის ყოველთვის ინდუსტრიული პროგრამა, იმიტომ რომ ეს ფესტივალი მხოლოდ ფილმების ჩვენება და შეფასება არ არის, ეს არის ინდუსტრიული ნაწილი, სადაც ხდება პროდიუსერების, კინომწარმოებლების ურთიერთობა, შემდგომი გეგმების დასახვა, ფილმების გაყიდვა და ასე შემდეგ. აი ამ ნაწილში, ინდუსტრიულ ნაწილში ძალიან აქტიურად მოქმედებს ქართული უკვე საკმაოდ ცნობილი პროგრამა აწარმოეს საქართველოში, გადაიღეს საქართველოში და ინდუსტრიულ ნაწილში არის ორი შეხვედრა დაგეგმილი და ორი კინოჩვენება. აქ ჩამოსული კინომწარმოებლები ნახავენ ორ ახალ ქართულ ფილმს. ერთი გახლავთ ნანა ჯანელიძის ახალი ნამუშევარი „იარე ლიზა“, ამ სახელწოდების მქონე ფილმი, ხოლო მეორე არის ირინე ჟორდანიას „ჰაერი ლურჯი აბრეშუმია“. აი ეს ორივე ჩვენება ერთ საღამოს გამართა მოწვეული სტუმრების წინაშე და ასეთი ჩვენებები ყოველთვის ბადებს იმის იმედს და მოლოდინს, რომ ქართულ ფილმს მეტი ასპარეზი ექნება მსოფლიო ბაზარზე, პროდიუსერები შეიძლება მეტად დაინტერესდნენ, ან შეისყიდონ ეს ფილმი, ან წაიღონ სხვადასხვა კინოფესტივალებზე, ამიტომ ასეთი პროგრამა და ასეთი ნაწილი ასეთ დიდ შეხვედრებზე ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, რომ საქართველო ამ კუთხითაც აქტიურობს. ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე მოვლენა, რადგან ქვეყნის კრეატიული ნიჭი ზოგადად ხდება საერთაშორისო ეკრანებზე და დარწმუნებული ვართ, რომ ამ პროგრამის გაგრძელების შემთხვევაში კიდევ უფრო მეტ ქართულ ფილმს მივცემთ საშუალებას, რომ ყოველწლიურად საერთაშორისო კინოფესტივალებზე მოხდეს მათი ფილმების სკრინინგი. რა შეეხება კლავ შაშვი შაშვი მაყვალს და უბრუნდეთ მის პრემიერას, ამ სექციას, რომელიც მე დავასახელე, რა სექციაშიც არის ეს ჩვენება წარმოდგენილი, თავისი შიდა საკონკურსო პროცესები აქვს და კანის ფესტივალის დასრულების დროს გაირკვევა ამ სექციის გამარჯვებულიც და დავიტოვოთ იმედი, რომ ქართული ფილმი მოხიბლავს მაყურებელს, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და ფესტივალის მიწურულს უკვე ცნობილი გახდება, გამარჯვებს თუ არა ქართული ფილმი თავის კონკრეტულ სექციაში, მაგრამ გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ ასეთი ინტერესი, ასეთი აღფრთოვანება და ასეთი შეფასებები, რაც უკვე მიიღო ქართულმა პრემიერამ, ეს უკვე ძალიან დიდი გამარჯვებაა. მე ხვალამდე გეჩვიდობებით დროებით.